რეკლამის შემდეგ ისევ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. მედეა 2012 საქართველოს პრეზიდენტმა დღეს ბათუმში ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ორგანიზებული კონფერენცია გახსნა. სიტყვით გამოსვლისას სააკაშვილმა ჯანდაცვის სისტემაში გატარებულ რეფორმებზე ისაუბრა. პრეზიდენტის თქმით მომავალი წლიდან სამედიცინო დაზღვევას ყველა მოქალაქე მიიღებს. შემცირდება მედიკამენტების ფასებიც. კონფერენციის მიზანი ქვეყანაში ჯანდაცვის განვითარება და უცხოეთში მოღვაწე ქართველ ექიმებთან მჭიდრო ურთიერთობების დამყარება. ექთნები და სხვა უმცროს სამედიცინო პერსონალი, რომელიც იღებს 75-100 ლარს და იმავე სამოწყობაში ქირურგი შეიძლება იღებდეს 5000 ლარს. ეს არის იდიოტიზმის წვერვალი და ეს არის ერთხელა სამუდამო დასამთავრებელი 60-ზე უფროსი მოქალაქეები სექტემბრიდან დაზღვეული იქნებიან, 5 წლამდე ბავშვები დაზღვეულები არიან, ყველა მასწავლებელი დაზღვეულია საქართველოში. ჩვენ გვექნება პრაქტიკულად საყოველთაო დაზღვევა და უნდა ერთად ვიმუშაოთ, რომ ზამლის ფასები ჩამოვიდეს. ყველანაირი მონოპოლიზაციისა და კარტელური გარიგებების ელემენტები აქედან უნდა გამოვიწვიოთ.